საქართველოს არ დაუწყია ომი, არ დაუბომბავს მძინარე ცხინვალი ჩვენ სამშობლოს ვიცავდით. ასე მიმართავს გენერალი დევი ჭანკოტაძე მოქალაქეებს. გენერალური შტაბის ყოფილი უფროსი დარწმუნებულია, რომ ხალხი არჩევნების მეორე ტურზე სწორ არჩევანს გააკეთებს და ქვეყანას ღირსეული პრეზიდენტი ეყოლება. 2008 წელს საქართველოს ჯარი ეცალდა თავის სამშობლოს. ჩვენი დაღუბული ბიჭების ცხოვრების წინაშე, ჩვენი თანამებრძოლების წინაშე, მთელ საქართველოს წინაშე, ჩვენ კიდევ ერთხელ ვთქვათ სიმართლე. ნაცვალი, აი პატრიოტები, სადგან აი ჯარისკაცები, მისუჭები მხარს ქალაქი. ნაცვალი, სადაც სამშობლოს მომავალში დავიცვათ. რამდენიმე კვირაში საქართველოს ერჩევს ახალ პრეზიდენტს, ახალ სამხედრო ძალების უმაღლეს მთავარსარდალს. ეს არ შეიძლება იყოს ის ადამიანი, ის დანაშაული საქართველოს ამის გაწევა. ნაცვალი, აი ჯარისკაცები. შეიძლება იყოს ის ადამიანი, ვისი ბრალდებით საფუძველზე ჰაგის ტრიბუნალი და რუსი ოკუპანტი ცდილობს ჩვენი ბიჭები გაასამართლოს, ჩვენი გმირები. რა თქმა უნდა, შეიძლება. ჯარისკაცები, სერჟანტები, ოფიცრები. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო გააკეთებს სწორ არშავანს და საქართველოს ეხოლება ღირსეული. ღირსეული მომის სვარდა. გენაცვალი, აი გენერლის სიტყვები ამას. 10 მილიონი ლარი. სწორედ ეს თანხა დახარჯა ბოლო 5 წლის განმავლობაში ხელისუფლებამ წარმომადგენლობითი მიზნებით.